გამოსულია ქრონიკა 5 საათზე. ნინო თოლორდავასთან ერთად. ქრონიკა გლო პირდაპირ ეთერშია საღამო მშვიდობისა. Სახელმწიფოს კუთვნილი 9 მილიონის პირადი მიზნებისათვის გაფლანგვის საქმე და მიხელ სააკაშვილი ბრალდებულის სკამზე რა პოლიტიკური განცხადებები გააკეთა დღეს ბრალდებულმა სხდომათა დარბაზში. Ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი მძიმე მდგომარეობა დეოკუპაცია და მოსკოვზე საერთაშორისო ზეწოლის გაძლიერება შვედეთში ეუთოს მინისტერიალი დაიწყო. Საბიუჯეტო თანხების გაფლანგვის საქმის დღევანდელი განხილვა დასრულდა შემდეგი სხდომა, სადაც ბრალდებული სკამზე კვლავ მიხელ სააკაშვილი და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილი უფროსი თემურ ჯანაშია ისხდებიან 27 დეკემბერს 11 საათზე დაინიშნა. Procesis დასრულების შემდეგ მხარეებმა მედიასთან პროცესი შეაჯამეს. Ბრალდების მხარის განმარტებით სააკაშვილის დღევანდელი გამოსვლა იყო აღიარება, რომ მის მიერ გაწეული ხარჯები ემსახურებოდა პირად ფუფუნებას, მათ შორის ბიუჯეტიდან მისი შვილის სწავლის საფასურის გადახდას. Რაც შეეხება დაცვას, ადვოკატი ამბობს, რომ პროკურორი სხდომაზე პროპაგანდას და დესტრუქციას ეწეოდა. Ამასთანავე უფლებადამცველის თქმით ნათელი გახდა, რომ პროკურატურა ამ საქმეში ქართულ ოცნებას წარმოადგენს. Botoxi, botoxi, orom gai zahian. Mihail Saakashvilma ძალიან მკაფიოდ ახსნა, თუ რა სამკურნალო საშუალებებთან დაკავშირებით იყო ეს ხარჯი გაწეული. Და თუ ვინმე ფიქრობს, რომ საქართველოს პრეზიდენტი იქნება ეს გიორგი მარგველაშვილი, სალომე ზურაბიშვილი, თუ იქნება ეს მიხეილ სააკაშვილი, სამედიცინო პროცედურებს უნდა იტარებდეს თავისი 3000 ლარიანი ხელფასით, მაშინ ჩვენ სახელმწიფოს მოწყობაზე, სახელმწიფოს მეთაურზე უმაღლეს მთავარსარდალზე წარმოდგენა არ გქონია. Ნათელი გახდა, რომ არავითარ რაღაც კომფორტს, ფუფუნებას და ასე შემდეგ ადგილი არ ქონია, ყველა ხარჯი გაიწეოდა სახელმწიფოს ნორმალური ფუნქციონირებისათვის. Ამ განცხადებაში ჩვენ მოვისმინეთ ბრალდებულ მიხეილ სააკაშვილის აღიარება, რომ იმ სპა პროცედურებს თუ ფუფუნების საგნებს ნამდვილად თვითონ მოიხმარდა. Შვილის სწავლის საფასურის დაფინანსებაც სწორედ მისი გადაწყვეტილი იყო და ამის ახსნა იყო მხოლოდ და მხოლოდ ერთი სიტყვა, რომ ეკუთვნოდა. Რეალურად კი სამართლებრივი საფუძველი ამ დანახარს არ გააჩნდა. Პლუს მიხეილ სააკაშვილის განცხადებაში ჩვენ მოვისმინეთ უამრავი ტყუილი პირობითად ტაილანდში დასვენება, სადაც ერთი სასტუმროს ნომერი ორი დღის განმავლობაში დაჯდა 60000 ლარი, თითქოს და ემსახურებოდა რაიმე სახელმწიფო ინტერესს. Მრავლად პოლიტიკური განცხადებები და მოწოდებები და საკმაოდ მცირე იმ საქმეზე, რომლის განხილვა დღეს საქალაქო სასამართლოში მედიის წარმომადგენელთა დასწრებით გაიმართა. Უსამართლობას მე ვერ მივიღებ, შეურაცხყოფას მე ვერ მივიღებ, სააკაშვილთან სიტყვა კორუფციის ხსენებას მე ვერ მივიღებ. Ამ პათოსით ბრალდებული ყოფილი პრეზიდენტი მის მიმართ წარდგენილ ბრალდებას გამოეხმაურა. Სანდრას რატომ არ ასამართლებენ? Ხარჯების დიდი ნაწილი არის სანდრასი. Სიამოვნებით ვიჯდებოდი მასთან ერთად ერთ საბრალდებო სკამზე. Ამ ხარჯების მეოთხედიან მეხუთედი სანდრასია, აცხადებს მსჯავრდებული სააკაშვილი. 26 მაისის საქმესთან დაკავშირებით ყოფილმა პრეზიდენტმა პასუხისმგებლობა კვლავ რიგით პოლიციელებს დააკისრა და ასევე ახსენა ჟურნალისტი გიორგი სანაია. „მე ვიყავი უკანასკნელი, ვინც ნახა გიორგი სანაია. ჟურნალისტები დავპატიჟე პიკნიკზე და უკან რომ მოვდიოდით, მივიყვანე სახლში. რამდენიმე საათში გავიგე, რომ ის აღარ იყო.“ განაცხადა დღეს მსჯავრდებულმა სააკაშვილმა. „უსამართლობას მე ვერ მივიღებ. Შეურაცხყოფას მე ვერ მივიღებ. სააკაშვილთან სიტყვა კორუფციის ხსენებას მე ვერ მივიღებ. როგორც კამპანიაში იქნება სამართლიანი სასამართლო, სადაც ეს მსახიობები არ იქნებიან და ნამდვილი მოსამართლეები იქნებიან, ნამდვილი პროკურორები იქნებიან. მე მსახიობო გაძლევ პატიოსა სიტყვას, ახლა მეტი რა დავამტკიცო, ხო ასე რა გავგებ, არ ჩამოვედი ყველ პირადულ ბლის ხახაში, ხო ჩავყავით ახლა. Martva დაკარგა თავის კონტროლი და მათ უფროსება დაკარგეს კონტროლი პოლიციაზე არაფერი განკარგულება დაყოფილად და იყო ჩაკეტილი ერთადერთი რაც ძალიან ცუდი ჩაკეტილი ორი ოქტიდან ეს მოედანი და თემური დამირეკა რომ ძალიან ცუდი სიტუაცია არის იმიტომ რომ პოლიცია არის გავეშებული უფროსებს აღარ ემორჩილებოდა თავისიანი მოუკლეს
Procesul paralel urmează să calcă sasa martosnă să acașul ism xardem care bășeie clipne năcmat axmiz gamazli reble bide monitor reble moitanez dest xtomate dar bășe mîm dinare procesuals irda piretașii adam lipne incident acții azi dres adgeli arconia Mihail să acașul romalit sasa martosnă no bide sa poliție escortit goris sam xadro hospitalis mîmartule bide gadei oanez şegre bile bmat aşit da şed zahile bide gadsimes. Naționalul urmăzirobă ce avea sargalat, obzdat stilul, se grețo de boli pijak, ebis sakmed monatlos danașa, uli sadet saham se po biudget, idan 3 milioane izgaplanguazia sau barida sadet saakașvili pirat, etil dreobas, musahle obismir biudget și gadahli tanhebit ikmnida. Asetia cartului od snebișeva se bat remodel proces, tanda capșire, bit martuele gundi cevre, bi paralel, saule ben saakașvili smartuele obis period, tanda atschade ben rom. Rodeset sadem mene bit sihășit, vrilmani huligno bizgama, hude budden ratom arunda epatios, dar ratom de epatios. Saakashvilis danashauli, romelis biudžetidan sahamtsipos finansebis mitvisebas eheba. Opozicia ki damokvedebeli sasamartlo sistemis ararsebobaze saubrobs da mas undoblobas utsxadebs. Am 9 milioane, ari 9 milioane dolaris ghirebulebis kosmetikuri svadasva manipulatsiebi, botoksi, epilatsia, gasakhtomi, svadasva procedurebi, romelis man 9 milioane dolara chven khalks malulad daafinansebina. $40,000 dolari, man gadaikhada chveni khalkis puli malura dapaluri kharjit sakutari shvilis sakartveloshi qvelaze dzviradgirebul skolashi zaldastanishvilis amerikul akademiashi sasavlad. $200,000 dolarze meti aks dakharjuli pirat stilis tsze da mzareulze. Ase rom aks saubari imaze rom es aris ragatsa dabal mishvelobis gadakharjvebi romelis mas shemtkhovit mouvida es ratkma unda aris tqvili sinamdvileshi kide ertkhel es aris Arnahul maștabis, corupțiul schema de asta este toate naționalii, corupții se romșii ceapului, naționalul, modul obis elita. Iar campania Nișnolovani, Patima se acașul este zugadat naționalul, modul obis tuista, este iar masa acțelemen, pijakebis, sakmis, iar dacă se mirtă, m-ați zustat, am asem sa hure bodat, itko, holot pijakebis e izina, 3 milioane odenobis, ca un din Rakitan, Bune brivieru, sa zugătuiebam, da ina hatu, sa di harge buta este anhebi. Si po piradi masajebi, curotebze, gagzavnam, urnaluba, piradi echimebi, sa putari ujahis eurebi, da se șem gum. Escola periari, sa gerul, da mucă ne bulida, ga un din Rakitan, egreț o de buli, pijakebi sa kve, ce în șeguzile, tau spot, buli xeniot,
როგორც კორუფციის საქმე. ماشي, როდესაც სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს ერთი ქილა კონსერვის მოპარვისთვის 15 წელს აძლევდნენ ჩვენს თანამოქალაქეებს, სააკაშვილი იმდენს კადრულობდა, რომ საკუთარ ასე ვთქვათ, გაგაჯანსაღებაზე და გალამაზებაზე ბჭყალებში 9.5 მილიონ დოლარამდე აქვს დახარჯული ჩვენი თანამოქალაქეების ჯიბიდან ამოღებული ფული. ეს არ არის ბიჭაკების საქმე. ეს არის მასაჟების საქმე, ბოტოქსების საქმე და ეს არის პრეზიდენტის თავხედობის საქმე საკუთარ ერთთან მიმართებაში, თუ როგორ შეიძლება მან ბიუჯეტო სახსრები უპრაკონოდ გახარჯო საკუთარ ასე ვთქვათ კაპრიზებზე. ათჯერ თუ ოთხჯერ უფრო მეტად ნაკლები არის ბიჭაკების საქმე, ვიდრე ვთქვათ ბოტოქსების საქმე და მაშინ რატომ უნდა ერქოს ბოტოქსის საქმე ვიდრე ბიჭაკის, მაგრამ სარკასტულად ამაზე საუბარი არ ღირს. Mă ფიქრობ, რომ ყველა ხარჯი დევს, საზოგადოება ამის თაობაზე იცის, სასამართლომ უნდა მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილებები. Ამერიკის ელჩი საქართველოში ყოფილი პრეზიდენტის საქმეს გამო ეხმაურა კელი დეგნანი დადებითად აფასებს ფაქტს, რომ სააკაშვილი პროცესს დაესწრო. ელჩმა ასევე აღნიშნა, რომ სამართალ დამცველებმა ბრალდებულისა და მსჯავრდებულის გადაადგილება უსაფრთხოდ უზრუნველყვეს. კელი დეგნანის თქმით, მნიშვნელოვანია სააკაშვილის მხარდამჭერების პროტესტი, მშვიდობიანი იყოს და კანონის ფარგლებში ჯდებოდეს. It's positive that Mr. Saakashvili was დადებითად მიმაჩნია ის ფაქტი, რომ ბატონ სააკაშვილს მიეცა შესაძლებლობა პირადად დასწრებოდა სასამართლო მოსმენას უკვე მეორედ. პოლიციამ კარგად გაართვა თავი მის მოვალეობებს, გულისხმობს სასამართლომდე სააკაშვილის უსაფრთხოდ მიყვანას. მედია აშუქებს პროცესს ისე, რომ ადგილზე ესწრება მას, ამდენად საზოგადოებასაც შეუძლია თვალი მიადევნოს პროცესს. თუმცა ეს ყველაფერი პროცესის დასაწყისია და კარგია, რომ მას მიეცა შესაძლებლობა თავი სასამართლო პროცესზე დასწრების უფლება გამოეყენებინა. როგორც ადრეც აღნიშნე, უმნიშვნელოვანესია, რომ დაცული იყოს მისი მხარდამჭერების უფლება შეიკრიბნონ მშვიდობიანად. იგივე ეხება სასამართლო დარბაზსაც, შიგნით მიმდინარე პროცესს, სადაც უნდა იყოს დაცული წესრიგი და სიმშვიდე, რადგან ყველაფერი ერთიანობაში ხელს უწყობს პროცესის სწორად წარმართვას. ყველა მხრიდან უნდა გაგრძელდეს ძალისხმევა ამ მიმართულებით. Ირაკლი ღარიბაშვილი 15 დეკემბერს ბრიუსელში აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტში მიიღებს მონაწილეობას. მთავრობის მეთაური, ევროპული საბჭოსა და ევროკომისიის პრეზიდენტებმა ოფიციალურად მიიწვია, სადაც აღნიშნულია, რომ მომავალი სამიტი საერთო ღირებულებების, ერთობისა და სოლიდარობის დემონსტრირების მორიგის შესაძლებლობა იქნება. სამიტში მონაწილეობენ ევროკავშირის 27 წევრი სახელმწიფოს მეთაურები და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების მთავრობათა მეთაურები. Ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოში კატარის ახლა დანიშნულ ელჩს შეხვდა. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე ყურადღება ორ ქვეყანას შორის არსებულ ურთიერთობებზე გამახვილდა, მათ შორის ეკონომიკური თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად გაღრმავების მნიშვნელობაზე. საუბარი შეეხო სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებს სხვადასხვა მიმართულებით. აქვე აღნიშნა ბიზნესებს შორის კავშირების გაღრმავების მნიშვნელობა. ყურადღება ასევე დაეთმო საქართველოში არსებულ ხელსაყრელ საინვესტიციო გარემოს და ამ მიმართულებით ორ ქვეყანას შორის არსებულ თანამშრომლობას. Მთავრობის მეთაურმა კატარის ახლა დანიშნულ ელჩს წარმატებები უსურვა. Პარლამენტმა დღეს 2021 წლის ბიუჯეტში შესატანი ცვლილებები განიხილა, რა ძირითადად ეხება ჯანდაცვისა და თავდაცვისთვის გამოყოფილ თანხებს. ჯანდაცვისთვის გამოყოფილ თანხაში გათვალისწინებულია 60 წელს გადაცილებული აცრილი მოქალაქეებისათვის 200 ლარიანი დანამატი. საბოლოო ვერსია 19.786 ლარს შეადგენს. კენჭისყრა რამდენიმე წუთში უნდა გაიმართოს. Ჩვენ წარმოვადგენთ პარლამენტის წინაშე ინიციატივა, დამატებით გამოიღოს ჯანდაცვის სამინისტროსთვის თანხები იმისათვის, რომ სრულად დაფინანსდეს ის აუცილებელი ხარჯები, რაც უკავშირდება ინფიცირებული მოქალაქეების მკურნალობას, ტესტირებას, საწოლების მობილიზებას, ჩართული მედპერსონალის დანამატებს და ასე შემდეგ. ჩვენ შევამცირეთ ვალისაღების მაჩვენებელი და დამატებითი შემოსავლებით დავაფინანსეთ როგორც ეს დამატებით აუცილებელი ხარჯები, ასევე წლის განმავლობაში რაც დაგეგმილი ხარჯები იყო, მისი ნაწილის დაფინანსება მოხდა დამატებითი შემოსავლების და მოხდა ვალის მაჩვენებლის შემცირება. ჭირდება COVID-თან დაკავშირებით დამატებითი ხარჯების დაფინანსება. სახელმწიფოს განსაზღვრული ჰქონდა უპირველეს ყოვლისა ჯანდაცვის სამინისტროს, რომ ეყოფოდა 4500 საწოლი, მაგრამ სინამდვილეში მობილიზება არის საჭირო
Scrata se vede, s-a spus, a când am un dinare, ce am dat sus am ministros, ai am gan hilde, ce decât e mateva, samă, samă, za te cusnete milioane lari. Tav dat sus am ministros, a cus samă ce milioane lari, da mate voli da plus, te cusnete milioane lari, da groe biti pensii, scanul din gan un dinare, invalde bule biușe sa sluba, trat, sa hm ce o bugeti dan, am sistema scirdeva. Hot pelisis meșuidet, pelisis meșuidemot, zoabi sacrebulu, pirvola, cei gribebe, schdomaze, sacrebulu, stamștomaris, modgileb, saircheven de practic, de comisie, de a complecte, ben, snobiliarom. Martuli partia sacrebulu, stamștomaris, poste, Gheorghe Tremeladis, candidatura sarmodges, meșuidemot, zoabi sacrebulu, hut politicul partia saircheven, psacadan, umbrable, sobașia, cartulio, sneba, uctat, schra deputatit. Vidre meșuidemot, zoabi sacrebulu, schemat, geloba, cei gribebe, meșuidemot, zoabi sacrebulu, trezbolu, schdomagamarta. Talian nișnelovani gardați cutile pe bimiro, mi-exemoțoi sacrebulom, radhvaunda, camul copti, generalul Gegmas, document, romel mascana piroba, story urbanului celuadieni, canvitareba, ta srula kalak și kauturim șenebloba, auțilevat camul copti, im uprecedent tot magal. Tbilisi's budget, ramat, ჩვენ მოგვცა შესაძლებლობა, რომ კიდევ უფრო მეტი სარეკრეაციო სივრცე, კიდევ უფრო მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი გაგვეხორციელებინა, ამ გამოცდილებით ზუსტად ვიცით რა გვინდა, რას ვაპირებთ, რა პრიორიტეტები გვაქვს, ყველა იმ მიმართულებით, რა მიმართულებებიც არის ჩვენი ქალაქისთვის მნიშვნელოვანი მომდევნო 4 წლის განმავლობაში. ჩვენ ფაქტობრივად 2 წელი ან 2 წელიწად ნახევარი ოპოზიციის გარეშე ვიმუშავეთ. საკრებულო გარდა იმისა, რომ არის პოლიტიკური ორგანო, ის იღებს გადაწყვეტილებას კონკრეტულ ადამიანებთან დაკავშირებით, ანუ დღეს და ხვალ რა შეიცვლება ერთი პიროვნების ცხოვრებაში. Amas ვიღებთ ჩვენ განკარგულებების სახით, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს ობიექტური და ჯანსაღი კრიტიკა, იმიტომ რომ რასაკურველია ჩვენი ყველა გადაწყვეტილებები ეს არ არის პანაცია, რასაც ჩვენ შეიძლება დაუშვათ შეცდომები, ამიტომ მათ მოუწოდებთ, რომ მაქსიმალურად მოვიდნენ, ჩაერთონ, იყვნენ კონსტრუქციულები. Ახლა კი ეუთოს მინისტერიალი შვედეთში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე, სუვერენიტეტის პატივისცემაზე და ოკუპაციის მძიმე შედეგებზე დღეს სტოკჰოლმში არაერთი განცხადება გაკეთდა. Რუსეთს ეუთოს წევრი ქვეყნების საგარეო მინისტრებმა, ეუთოს გენერალურმა მდივანმა და სხვა მონაწილებმა საერთაშორისო სამართლის პრინციპების დაცვისაკენ მოუწოდეს. მინისტერიალში მონაწილეობს და ორ მხრივ შეხვედრებს მართავს სტოკჰოლმში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი. Ქეთი ქარდაბა ჩავთავთ ახლა სტოკჰოლმიდან პირდაპირ ეთერში. Ქეთი საღამომშვიდობის. Მოგესალმებით, ნინო, დავიწყოთ ბოლო ინფორმაციით. Რამდენიმე წუთის წინ სტოკჰოლმში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი შეხვდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ენტონი ბლინკენს. ზალკალიანიც და ბლინკენიც შვედეთში ჩამოვიდნენ ლატვიიდან, სადაც გუშინ რიგაში გაიმართა ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა და სადაც ერთ-ერთი მთავარი თემა იყო საქართველო და უკრაინა. Ჩვენი სახელმწიფოების გაერთიანება ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში ასპირანტების პროგრესი და რუსეთიდან მომავალი საფრთხეები. დავით ზალკალიანმა Facebook-ის გვერდზე დაწერა ცოტა ხნის წინ ბლინკენთან საუბრის თაობაზე წაგიკითხავთ. Მე მქონდა შესაძლებლობა მინისტერიალის ფარგლებში გავსაუბრებოდი ამერიკის სახელმწიფო მდივანს ენტონი ბლინკენს. ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვით ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორობას და მე მას მადლობა გადაუხადე საქართველოს მტკიცე მხარდაჭერისთვის, როგორც ნატოს, ასევე ეუთოს ფარგლებში და სხვა საერთაშორისო ფორმატებში გამოვთქვით მზაობა აქტიურად ვიმუშაოთ სტრატეგიული პარტნიორობის კიდევ უფრო მეტად გამტკიცებისთვის. ეს იყო მეგობართა ჯგუფის შეხვედრა, რომელიც 7 წელზე მეტია, რაც არსებობს და 17 ქვეყანას აერთიანებს და განსაკუთრებით აქტიურია და ყოველთვის ძალიან მკაცრ განცხადებებს აკეთებს რუსეთის მისამართით და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდასაჭერად. ჩვენ განცხადებას შვედეთში ველოდებით ხვალ. დღეს მეგობართა ჯგუფმა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მონაწილეობით გადაიღო ერთობლივი ფოტო, მათ ისაუბრეს მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით. ამის თაობაზეც დაწერა დავით ზალკალიანმა მადლობა ეუთოში საქართველოს მეგობართა ჯგუფს სტოკჰოლმში მიმდინარე მინისტერიალის დროს საქართველოს მიმართ გამოხატული მხარდაჭერისთვის. ჩემი კოლეგების აღნიშნული მხარდაჭერა კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ჩვენს ძალისხმევაზე წინ აღვუდგეთ საერთაშორისო სამართლის პრინციპების და დარღვევას და აგრესიას სუვერენული სახელმწიფოების წინააღმდეგ. Ჩვენ ვესაუბრეთ
David Zalk Alliance, concretuat NATO-s mimartulebit, vinaidan is dghes shekhta aseve NATO-s generaluri mdivnis moadgiles da gagrdzelda saubari chvens euroatlantikur mistrapebaze, aseve akcentit rusetis pozitsiaze, rom ruseti veri konieps gavlenas veranairat sakartvelos da ukrainis momavalzeurobaze NATO-shi imis miuhedavat rom es mat arsurt. Ჩვენი პოზიცია მიუხედავად იმისა, რასაც ხადებს რუსეთის ფედერაცია არ შეიცვლება. Ჩვენი საგარეო პოლიტიკის მთავარი პრიორიტეტი არის სრულფასოვანი ინტეგრაცია ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. Ჩვენ თანმიმდევრულად მიუყვებით ჩვენს დასახულ მიზანს, ვართ თანმიმდევრული ამაში. Ამავე დროს ჩვენი პოლიტიკით, ჩვენი პროგნოზირებადი ნაბიჯებით, თანმიმდევრულობით, იმით რომ საქართველოს აქვს აღებული ძალის არ გამოყენების იურიდიული ვალდებულება და აცხადებთ რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა მხოლოდ სამშვიდობიანი გზებით აღდგება, ეს არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ჩვენ ვართ სრულ თანხვედრაში ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან ერთად ამ პოზიციაში. Დღეს გამოვიდა სიტყვით პლენარულ სხდომაზე რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვს არ დაუმალავს არც ამჯერადაც კრემლის პოზიცია იმის თაობაზე, რომ რუსეთი არის წინააღმდეგი ნატოს გაფართოების, საქართველოს და უკრაინის გაწევრიანების ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. დღეს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ისევ იმუქრებოდა და ამბობდა, რომ აუცილებელია ამას წინ აღუდგეთ და ნატოს კარი არ უნდა იყოს ღია ახალი სახელმწიფოებისთვის. დღეს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი შვედეთშივე გასცეს პასუხი ნატოს წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებმა. ჩვენ ვესაუბრეთ ლიეტუვას საგარეო საქმეთა მინისტრს, ასევე თურქეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელს. მათ თქვეს, რომ ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება არ შეიცვლება. ორგანიზაცია არის ერთგული იმ პირობის, რომელიც საქართველოს და უკრაინას მისცეს 2008 წელს და ეს გადაწყვეტილება აუცილებლად შესრულდება და ორივე ქვეყანა გახდება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი. ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილებები, რომ საქართველო და უკრაინა ნატოს წევრები გახდებიან, ევროპული უსაფრთხოების კონსტრუქციის საფუძველში ჩადებული ნაღმია. ის, ვინც დაზეპირებული ვით იმეორებს ბუქარესტის თეზისებს და ამტკიცებენ, რომ ნატოს გაფართოების საკითხში მესამე ქვეყნებს საკუთარი პოზიციის გამოხატვის უფლება არ აქვს, ეს ადამიანები ცეცხლს ეთამაშებიან. მე დარწმუნებული ვარ, რომ შეუძლებელია ამას ვერ აცნობიერებდნენ. მინდა მკაფიოდ განვაცხადო, რომ ჩვენი მეზობლების რუსეთთან დაპირისპირების პლაცდარმად გადაქცევა ჩვენი უსაფრთხოებისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტების სიახლოვეს ნატოს ძალების განთავსება კატეგორიულად მიუღებელია. მოვიდა დრო მოხდეს მართებული სიტყვების ტრანსფორმირება გრძელვადიან იურიდიულად სავალდებულო უსაფრთხოების გარანტიებად. ეს იმპერატიული პირობაა კონფრონტაციული სცენარის თავიდან ასაცილებლად. პრეზიდენტმა პუტინმა ხაზი გაუსვა, რომ შეერთებულ შტატებთან და მათ მოკავშირეებთან დიალოგის დროს დაჟინებით მოვითხოვთ იმ შეთანხმებების შემუშავებას, რომლებიც მომავალში ნატოს აღმოსავლეთით ნებისმიერ გაფართოებას გამორიცხავს და ასევე გამორიცხავს რუსეთის სიახლოვეს იარაღის სისტემების განთავსებას. შესაბამის წინადადებებს ჩვენ უახლოეს მომავალში წარვადგენთ. ჩვენ უნდა მხარი დავუჭიროთ უკრაინას და საქართველოს და ძალიან ძლიერი სიგნალი გავუგზავნოთ რუსეთს. რასაც ახლა ვხედავთ უკრაინის საზღვარზე გაზრდილ მილიტარიზაციას და დამატებითი ძალების განთავსებას, ეს არის ნატოსთან ვაჭრობა ძალიან მაღალი ფსონებით, რათა გაუქმდეს ის, რაც ნათქვა მიიღო ბუქარესტში. ასევე უნდა უზრუნველყოთ, რომ სასწორზე დევს ჩვენი სანდოობა. ჩვენ ვერ მივატოვებთ 2008 წლის ბუქარესტის დაპირებას. არ არის კონსენსუსი, როდის შესრულდება წევრობის შესახებ დაპირება, თუმცა ის უნდა დარჩეს მაგიდაზე და ლიეტუვა ამას მხარს დაუჭერს. კარგად მოგეხსენებათ, რომ ამჟამად არ არსებობს კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ წავიდეთ წინ, თუმცა ვფიქრობ, რომ ახლა რუსეთს აქვს იმედი, რომ კონსენსუსის არარსებობა უბიძგებს დასავლეთს დაუბრუნდეს 2007 წლის მდგომარეობას. ასევე ჩვენ უნდა ვიყოთ მტკიცე და დაუდასტუროთ უახლოეს პარტნიორებს, რომ ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რათა წინააღმდეგობა გაუწიოთ რუსეთის ქმედებებს. გუშინ ნატოს გენერალურმა მდივანმა ყველაფერი სწორად თქვა: არც ერთ მესამე ქვეყანას არ აქვს ვეტოს უფლება რომელიმე ქვეყნის ნატოში წევრობაზე. ეს იყო ტრადიციული მინისტერიალი. ჩვენ შევხვდით, როგორც ნატოს წევრი სახელმწიფოები ქვეყნებს, რომლებიც თურქეთის მეზობლები და ნატოს პარტნიორები არიან. ჩვენ ამ ღია კარის და ამ ორი ასპირანტის ევროატლანტიკურ მისწრაფებას მხარს უჭერთ.
Rusatis agresiul nabijebze, mat politica ze mezoblebis mimart, da im nabijebze, romelic aritsuleba ucoț lebia, Sakartvelos organul opel regionze, samkratosetze da abhazetze, romelic aris okupirebuli dres, da efektiani galmahorțielebeli, dzala aris ruseti, iho saubari dres, titkmis vela gamomsulelis mhridan, sesia ze, romelic șuedeci mim dinareobs, sagareu sakmeta ministre beat schadebnen, rom deocupația auțilebelia, saertașorisozetzola unda gazlierdes, da ertertertii vin situit gamosulis sa Sakartvelo axena, americi șertebuli ștate bisahemtipom divani Antony Blinkeni iqo. Ჩვენ ღრმად შეშფოთებულები ვართ იმპაქტით, რომ რუსეთი გეგმავს დამატებით სერიოზულ აგრესიულ ქმედებებს უკრაინის მიმართ. ამიტომ მოუწოდებთ რუსეთს პატივისცეს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს, მოახდინოს დეესკალაცია, უკან გაიხმოს მობილიზებული ჯარები და შეასრულოს მინსკის შეთანხმება. ამ კრიზისის ერთადერთი გამოსავალი დიპლომატია. გარდა ამისა, რუსეთი კვლავ ინარჩუნებს ჯარებს საქართველოში და დე-ფაქტო ხელისუფლებას აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. Საქართველოს და მოლდოვაში კვლავ გვაქვს ადამიანის უფლებებთან დაკავშირებული პრობლემები. Ორივე შემთხვევაში ჩვენ მხარს უჭერთ ელთოს ძალისხმევას კონფლიქტის პრევენციის, გადაჭრისა და შერიგების მიმართულებით. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოსთან დაკავშირებით არსებულ მოლაპარაკებების ფორმატებს ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების გზით. ბოლო პერიოდში ჩვენ სამეზობლოსა და მის მიღმა მიმდინარე მოვლენები მოწმობს, რომ მსოფლიოში მშვიდობისა და უსაფრთხოების ჩვენი საერთო აღქმა დარღვეულია. Ჩვენი საერთო პასუხისმგებლობაა, რომ აღვადგინოთ დაკარგული ნდობა და განვაახლოთ შესაძლებლობები. Მე მოუწოდებ ყველას ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ ვიმუშავებთ ამ მიმართულებით. Ჩვენი თავმჯდომარეობის დასაწყისშივე პირობა დავდე, რომ აქტიურ როლს შევასრულებთ ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებსა და შესაბამისი ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმში საქართველოსთან დაკავშირებით. ევროკავშირთან და გაეროსთან ერთად ჩვენ გავაცოცხლეთ დისკუსიები და დავეხმარეთ მონაწილეებს, რომ ხელახლა გაემახვილებინათ ყურადღება პრობლემებზე დაფუძნებულ დღის წესრიგზე. Ეს აუცილებელი იყო, რადგან სტატუს ქვო, როგორც ჰუმანიტარული, ისე პოლიტიკური, არ არის მისაღები. Მე ასევე დარწმუნებული ვარ სომხეთის, აზერბაიჯანისა და საქართველოს რეგიონული თანამშრომლობის ფასეულობაში. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ორ მხრივ შეხვედრებს აგრძელებს. დავით ზალკალიანი შეხვდება მის კოლეგას ლიეტუვიდან, პოლონეთიდან, ავსტრიიდან და როგორც უკვე გითხარით, ველოდებით ხვალ უკვე მეგობართა ჯგუფის მორი განცხადებას საქართველოს თაობაზე. Ეს რეპორტაჟი ჩართვა სტოკჰოლმიდან, მადლობა ქეთი. Ministerials მიმართა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკალიანმა ყურადღება გამოსვლა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ მძიმე მდგომარეობაზე, რუსეთზე, საერთაშორისო ზეწოლის გაძლიერებაზე და რუსეთის დესტრუქციულ ქმედებებზე გამახვილა, რაც ხელს უშლის მშვიდობასა და სტაბილურობას რეგიონში. Რუსეთის ფედერაცია განაგრძობს აგრესიულ და დესტრუქციულ ქმედებებს მონაწილე ქვეყნების, მათ შორის ჩემი სახელმწიფოს წინააღმდეგ. Არღვევს ქვეყნების ტერიტორიულ მთლიანობას და ცდილობს ძალის გამოყენებით შეცვალოს ევროპაში საზღვრები. Ჩვენ გმობთ რუსეთის მხრიდან მზარდ მტრულ რიტორიკას და გაზრდილ სამხედრო წარმომადგენლობას უკრაინის საზღვართან. Ჩვენ მხარს უჭერთ უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს მის საერთაშორისო და აღიარებულ საზღვრებში. Არაერთი საერთაშორისო მოწოდების მიუხედავად, რუსეთი კვლავ არასრულებს ნაკის ვალდებულებებს და უარს ამბობს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების განხორციელებაზე. Სამწუხაროდ 30 წელზე მეტია მოწმობთ რუსეთის მიერ მოლაპარაკებათა ფორმატების მიმართ დესტრუქციულ დამოკიდებულებას. Კერძოდ, ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების. იგი განაგრძობს ჰუმანიტარული პრობლემის პოლიტიზირებას. ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები, მოქალაქეების უფლებები და თავისუფლებები სერიოზულად ირღვევა. Ჩვენ დავნერგეთ ახალი ინიციატივა, რომ ვუმასპინძლოთ სამხრივ დიალოგის პლატფორმას, რომელიც მოიცავს საქართველოს, აზერბაიჯანს და სომხეთს, სადაც საქართველო იქნება ადგილი სხვადასხვა ფორმატის სამხრივი დიალოგებისთვის. ამასთან საქართველოს პრემიერ-მინისტრი გამოვიდა მშვიდობიანი სამეზობლო ინიციატივით, რომელიც გააჟღერა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სექტემბერში. ჩვენი ქვეყანა განაგრძობს სწრაფვას ევროატლანტიკური ინტეგრაციისა და დემოკრატიული კონსოლიდაციისკენ. Და როგორია უახლესი COVID სტატისტიკა? საქართველოში კორონავირუსით 72 ადამიანი გარდაიცვალა ბოლო დღე-ღამეში. ინფიცირების 3731 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გამოჯამრთელდა 4295 პაციენტი. დადებითობის დღიური მაჩვენებელი კი 7.37%-ია. ერთ დღეში 11.099 ადამიანი აიცრა.
საქართველოს დღეს გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს წევრად ამტკიცებენ ქვეყანა ამ პოზიციაზე ისტორიაში პირველად არის არჩეული არჩევნები ზაფხულში საბერძნეთში გაიმართა და საქართველო ევროპის კიდევ 4 ქვეყანასთან ერთად აერჩიეს საქართველოს საბჭოს წევრად ოფიციალურად დამტკიცება მადრიდში მიმდინარე მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის ფარგლებში ხდება ეს ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან დიდი გამარჯვება, დიდი აღიარება და რა თქმა უნდა ამით ჯერთის მხრივ მყარდება ჩვენი პოზიციონირება საერთაშორისო არეალზე და მეორეს მხრივ საქართველოს უჩდება ძალიან ძლიერი ბერკეტები და ინსტრუმენტები იმისთვის რომ თავისი წვლილი შეიტანოს მსოფლიო ტურიზმის განვითარებაში, იყოს ჩართული ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღებაში და რა თქმა უნდა ეს ხელშეუწყობს ჩვენი ქვეყნის ცნობადობას და ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიის სწრაფად აღდგენას და გაძლიერებას. საქართველო ამ აღმასრულებელ საბჭოს წევრად ტკისდება ევროპული რეგიონის ხრიდან. ანუ საქართველოს ამ შემთხვევაში წარმოადგენს ევროპულ რეგიონს, რაც უაღრესად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, პოლიტიკური თვალსაზრისით და თვითონ აღმასრულებელ საბჭოში საქართველოს ყოფნა მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ტურიზმის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ტურიზმი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სექტორი არის საქართველოს ეკონომიკისთვის და ძალიან მზარდი და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში ისევ მივახწევთ იმ შედეგებს, რაც ჰქონდა პანდემიამდე. ჩვენ წარმოვადგენთ ევროპის რეგიონს, რაც არის დამატებით ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა ჩვენი ქვეყნისთვის. ერთის მხრივ პოზიციონირება მოვახდინოთ, როგორც ერთ-ერთმა წამყვანმა ტურისტულმა ქვეყანამ და მეორეს მხრივ უშუალოდ ვიყოთ პროცესებში ჩართული გადაწყვეტილების მიღების კუთხით მსოფლიოში და მათ შორის, რა თქმა უნდა, საქართველოში ტურიზმის სწრაფად და ეფექტურად აღდგენის მიმართულებით. Хроника пертапираташи ყო რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდება ასე რომ დაგველოდეთ. Რეკლამის შემდეგ ქრონიკა კლავ განაგრძობს მუშაობას პირდაპირ ეთერში და გვერდება ჩვენი სტუმარი სოზარ სუბარი ქართული ოცნების წევრი ბატონ სოზარ საღამომშვიდობისა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონ სოზარ, უკვე მეორედ მიხელ სააკაშვილის ვრცელი მონოლოგი მოვისმინეთ სასამართლოს ხდომიდან. 29 ნოემბრის მსგავსად სააკაშვილის სიტყვით გამოსვლის აქცენტები ძირითადად ეხება მის უდანაშაულობას იმას, რომ პუტინის პირად იტყვია და მიმდინარე სასამართლო პროცესები არის ფარსი. თქვენ პირადად რა მოისმინეთ დღეს ისეთი, რასაც არ ელოდეთ მიხელ სააკაშვილისაგან? Მე ზოგადად ადრეც ვთქვი, ეხლაც გავიმეორებ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სააკაშვილის პროცესი, სააკაშვილი პირადად ესწრებოდეს ხოლმე პროცესებს, იმიტომ რომ ასეთ დროს უფრო ადვილია დავინახოთ სინამდვილეში რა პიროვნებასთან და რა ადამიანთან გვაქვს საქმე და როგორც მილოშევიჩის პროცესები იხილა მთელმა მსოფლიომ და მთელი მსოფლიო დარწმუნდა რა სასტიკ დამნაშავესთან ჰქონდა საქმე, აი ესევე თითოეულ ამ პროცესზე გამოშდება, ყოველდღიურად გამოშდება არამხოლოდ სააკაშვილის, არამედ მისი რეჟიმის სახე და ჩამოეხსნება ფარდა იმ დანაშაულთა კასკადებს, რომლებსაც ეს ადამიანი ჩადიოდა. პროცესი, რომელიც დღეს მიდის და რომელიც 9 მილიონი ლარის მითვისება გაფლანგას გასახება საიდუმლო ხარჯებით, ამ საქმეში ათეულობით, ამ ერთ საქმეში ათეულობით ეპიზოდია და თითოეული ეს ეპიზოდი საკმარისი იქნებოდა მსოფლიოს ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში, რომ ქვეყნის ნებისმიერი პირველი პირი, ვინც ამას ჩაიგდენდა, იქნებოდა ეს პრეზიდენტი თუ პრემიერი თუ რაღაც სხვა თანამდებობის პირი, წარმსგარიყო აუცილებლად სასამართლოს წინაშე. როცა ბიუჯეტის ფულით ჩამოყავს სტრიპტიზორები ქვეყანაში და აცხოვრებ სასტუმრო სასტუმროში, როდესაც 721000 ლარს ხარჯავ შენი და შენი მეგობრების რაღაც გამაჯანსაღებელ პროცედურებზე, გახტომის პროცედურებზე, ბოტოქსებზე და ასე შემდეგ. როდესაც ერთ ღამეში იხდი $18000 სასტუმროში, ოღონდ სახელმწიფო ვიზიტით როცა მედიხარ კი არა, კერძო ვიზიტით როცა მედიხარ და ეს ერთკვირიანი მოგზაურობა არის ასეთი დასასვენებელი გასართობი საკუთარ მეგობრებთან ერთად და იმ მეგობრების ხარჯებსაც იხდი ბიუჯეტიდან და ასეთი უამრავი სხვა საქმე, ეს ყველაფერი საკმარისი იქნებოდა იმისთვის, რომ ნებისმიერი ქვეყნის პირველ პირს ეგო პასუხი კაცრი და სამართლიანი სასამართლოს წინაშე. და სხვათა შორის მადლობებს უნდა იხდიდეს სააკაშვილი ყოველდღიურად და სანთლებს უნდა ანთებდეს ქართული ოცნების სამადლობლად, რომ ჩვენ შევცვალეთ კანონები, თორემ მისი კანონებით თითოეული ეს ეპიზოდი იქნებოდა ცალკე სისხლის სამართლის საქმე და მოუწევდა შეკრებითობით ძალიან ბევრი წლით ჩაჯდომა ციხეში. ბატონ სოზარ, სააკაშვილი და მისი დამცველები ცდილობენ საბიუჯეტო სახსრების გაფლანგვის საქმე, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობდით, და კორუფცია შეთითხმილ ბრალდება წარმოაჩინოთ.
ისინი ხას უსვამენ, რომ არის სააკაშვილი ხას უსვამს, რომ არის თანამედროვე ქართული სახელმწიფოს დამფუძნებელი და მას უსამართლოდ ებრძვიან. რას ემსახურება ის ანახაობა, რასაც უკვე მეორე პროცესია ვუყურებთ? Ქართული სახელმწიფო ჯერ კიდე 24 საუკუნის წინ დაფუძნდა და კარგად ვიცით ამ დამფუძნებლების სახელებიც და ეს ისტორიაც, რომელიც ჩვენს ქვეყანას აქვს გავლილი 24 საუკუნემდე, კიდე გქონდა დიაოხის და კოლხას სახელმწიფოები და ასე შემდეგ. აღარ დავიწყებ ახლა ისტორიულ წიაღისლებში წასვლას, მაგრამ სააკაშვილმა რაც გააკეთა და რითიც ეს ადამიანი შევა ისტორიაში, შევა იმითი, რომ მან გაუხსნა ხელფეხი ოკუპანტს და მის პერიოდში მოხდა საქართველოს ტერიტორიის 22%-ის ოკუპაცია. და არამხოლოდ ოკუპაციას გაუხსნა ხელფეხი, არამედ მან ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ამ ოკუპაციის შემდეგ რუსეთს მისცემოდა საშუალება, რომ ამ ტერიტორიების დამოუკიდებლობა ეცნო. მართალია, დღეს მსოფლიოში არავინ არ ცნობს ამ დამოუკიდებლობას 1-2 რუსეთზე ძალიან ჯერ დამოკიდებული სახელმწიფოს გარდა, მაგრამ ამაშიც ხელფეხი გაუხსნა და არ მხოლოდ ხელფეხი გაუხსნა, ამის შემდეგ მან და მისმა თანაგუნდელებმა სტრასბურგში ევროსაბჭოს რეზოლუციაში საქართველოს დააბრალეს, თითქოს საქართველომ დაიწყო ომი ოკუპირებულ ტერიტორიებზე, თითქოს საქართველომ გამოიყენა აკრძალული იარაღი როგორც საკუთარი მოქალაქეების, ისე მშვიდობის, ისე რუსი მშვიდობის ყოფილების წინააღმდეგ და თითქოს საქართველო არ ღვევდა ამ ტერიტორიებზე მცხოვრები საქართველოს მოქალაქეების უფლებებს. ეს არის მიუტევებელი დანაშაული და ამ დანაშაულებს ამავე დროს სიტყვიერადაც თავის ინტერვიუებში ამაგრებდა სააკაშვილი, როდესაც ამბობდა, რომ საქართველომ გაიმარჯვა ამ ომში, საქართველოს მარცხი არ განუცდია და ისაც ჩვენ დავკარგეთ, ეს დანაკარგი კი არ იყო, ეს არის რამდენიმე ქვაღორღიანი ადგილი, რომელსაც საერთოდ ფასი არ აქვს და გაცილებით დიდი რამე მოიგო საქართველომ, იმითი, რომ რუსეთს როგორც ოკუპანტს ფარდა ჩამოხადა და ამხილა და ლაპარაკი არის ტერიტორიებზე, რომლებიც თუ დილი აქვს, პატარა ლი აქვს და ფრონეს ხეობებზე და აქ არსებულ ქართულ სოფლებზე ვილაპარაკებთ, ეს არის საქართველოს გული, საქართველოს ისტორია, სწორედ აქ იკვანძებოდა ყოველთვის, აქედან იწყებოდა საქართველოს გამთლიანებაც და როცა უჭირდა შიდა ქართ საქართველოს გულს, ეს ნიშნავდა, რომ უჭირდა მთელ საქართველოს. რაც შეეხება კოდორის ხეობას, კოდორის ხეობა იმდენად სტრატეგიული მნიშვნელობის ადგილი იყო, რომ სანამ კოდორის ხეობის ოკუპაცია მოხდებოდა, ვერანაირ ვერ იტყოდა, რომ საქართველოს აფხაზეთი არის ოკუპირებული, იმიტომ ეს არის მართლა ცენტრში აფხაზეთის და უბრალოდ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ადგილი და აფხაზეთის ტერიტორიის 25%-ამდე არის კოდორის ხეობა და ეს ტერიტორიები ჩააბარა წელს და ოკუპანტ სააკაშვილმა და შემდეგ ამბობდა, რომ არაფერიც არ მომხდარა და არაფერიც არ დაგვიკარგიაო. აი ამითი შევა მიხეილ სააკაშვილი საქართველოს ისტორიაში და არა იმითი, თითქოს ის არის დამფუძნებელი რაღაცის, არაფრის დამფუძნებელი ის არ არის და არანაირი სახელმწიფო ინსტიტუტები ამას არ შეუქმნია, იმიტომ რომ როდესაც ლაპარაკობს, რომ მან შექმნა სახელმწიფო ინსტიტუტები, მან შექმნა კუდი, რომელიც იყო აბსოლუტურად ანტიკონსტიტუციური და ანტისახელმწიფოებრივი წარმონაქმნი, მან შექმნა სოდი, რომელიც ასევე კანონს მიღმა მდგომი ის იყო ქვედანაყოფი და მის სახელს უკავშირდება სასამართლო სისტემა, სადაც არც ერთი გამამართლებელი განაჩენი არ გამოდიოდა ხოლმე. მე მახსოვს 2008 წელი, როდესაც 18000 სისხლის სამართლის საქმიდან ერთადერთი გამამართლებელი განაჩენი გამოვიდა და მსგავსი რამე არ არსებობს არც ჩრდილო კორეაში და არ არსებობდა არც სტალინის პერიოდის საბჭოთა კავშირში, რომ 18000 სისხლის სამართლის საქმიდან ერთი გამამართლებელი განაჩენი ყოფილიყო. ანუ ეს არის 0.0001% გამამართლებელი განაჩენებისა, მაშინ როცა დღეს 5-7% გამამართლებელი განაჩენები გვაქვს და ეს არის რამდენიმე ასეული გამამართლებელი განაჩენი წლის განმავლობაში. ხო, 2008 წელი გამონაკლისი კი არ იყო, სხვა წლებში თქონდა 3-5-7 გამამართლებელი განაჩენი და ყველაზე მაღალი გამამართლებელი განაჩენი როცა იყო მისი 9-წლიანი სისხლიანი მართულობის დროს, ეს იყო თუ არ ვცდები 2011 წელი იყო, როდესაც ან 12, როდესაც 18 გამამართლებელი განაჩენი იყო დაახლოებით 20000 სისხლის სამართლის საქმიდან. აი ეს იყო მისი მართულობის პერიოდი და ამით გამოირჩეოდა მისი მართულობის პერიოდი.
Kargit, baton Sozar, tkveni azrit, ramdenad realuria Saakashvilis faktorma moaxtinos politikul procesebze raime formit gavlena. Čuen kargat gvaxsos, rom misi tsixeshi qopnis periodshi politikuli procesebi akumulirda misi shimshilobisa da jamtelobis mdgomarebis garshemo. Akhla ra perspektiva aks am proces, romelis ukavshirdeba eks-prezident Saakashvilis. Ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ როდესაც სააკაშვილის სასამართლო პროცესები მიმდინარეობს, გარეთ იკრიბება რამდენიმე ასეული ადამიანი და მათი რაოდენობა ყოველდღურად იკლებს, იმიტომ რომ საზოგადოებაც, მისი მომხრეებიც ეჩვევიან და ეგუებიან, რომ სააკაშვილი არის ციხეში და მას მოუწევს დიდი ხნით ჯდომა. Ერთადერთი, ვინც ჯერ ეს ბოლომდე ვერ გააცნობიერა, არის სააკაშვილი, ოღონდ სააკაშვილსაც მოუწევს ამის გაცნობიერება, იმიტომ რომ 6 წელი ცოტა ნამდვილად არ არის. დღეს მას უთქვია ეგეთი რამე, მე არ უსმენდი ახლა მის გამოსვლებს ნამდვილად არ მეცალა ამისთვის, მაგრამ მას უთქვია ესეთი რამე, რომ მას არ აქვს 4 საათი დრო, რომ ის სარდაფში უნდა ელოდოს სასამართლო პროცესს. მას აქვს ძალიან ბევრი დრო იმისთვის, რომ იფიქროს მის მიერ ჩადენილ დანაშაულებზე, იფიქროს იმ დაკარგულ 22%-ზე, იფიქროს ტერიტორიას გულისხმობი, იფიქროს გირგვლიანზე, იფიქროს დახურეთილ ბიჭებზე, რომლებიც დახურეთეს ქუჩაში, შეკრულები დახურეთეს იმასთან, რა ქვია, სამგორის ბაზართან, იფიქროს ციხეებში მოკლულ ადამიანებზე, იფიქროს ცეჰეპატიტზე, რომელიც მათ კატასტროფას მიაწია ციხეებში და ათეულობით ადამიანი კვდებოდა ყოველწლიურად. დღეს მან თქვა, რომ თითქოს მისი მეუღლის დამსახურება იყო ტუბერკულოზთან ბრძოლა და მე უბრალოდ გავიმეორებ ციფრებს, რასაც ხშირად ვიმეორებ. მისი მმართველობის პერიოდში ციხეში ყოველწლიურად 2000-ზე მეტი ტუბერკულოზის ახალი შემთხვევა გამოვლინდებოდა ხოლმე და ამ 2000-დან ძალიან ბევრი, რამდენიმე ასეული იყო ქრონიკული ტუბერკულოზი, რომელიც უბრალოდ არ იკურნებოდა და საქართველო იდგმის თქა რუსეთთან ერთად, საქართველოს და რუსეთის ციხეები იდგა მსოფლიოში პირველ ადგილზე ქრონიკული ტუბერკულოზის რაოდენობით. და ჩვენ, როცა გავიმარჯვეთ პირველივე წელს, მე ვიყავი მინისტრი, 60-მდე ჩამოვიყვანეთ ახალი ტუბერკულოზების შემთხვევა პირველივე წელს, 2000-დან 60-მდე, და შემდეგ სულ რამდენიმე ერთეული შემთხვევები გვაქვს ხოლმე და ტუბერკულოზის სამკურნალო დაწესებულებაც კი დავხურეთ ქსანში, იმიტომ რომ უკვე აღარ არსებობდა მისი აუცილებლობა. აი, ეს არის განსხვავება მის მმართველობასა და ჩვენს მმართველობას შორის. აღარ ვლაპარაკობ წამებებზე, აღარ ვლაპარაკობ ქუჩაში დახვრეტებზე, რაც უკვე. ბატონ სოზარ, აი, თქვენც აღნიშნეთ, წარე მოგონებებად იქცა. თქვენც აღნიშნეთ ახლა, რომ 6 წელი არ არის ცოტა და ეს არის პერიოდი, რომელიც მოუწევს სააკაშვილს ციხეში გაატაროს. როგორ წარმოგიდგენიათ, რომ გაგრძელდება ეს ვითარება? სააკაშვილი გორის ჰოსპიტალიდან დაბრუნდება კვლავ რუსთავში და იქ გააგრძელებს ასჯელის მოხდას, ისე რომ ის და მისი თანამოაზრები არ შეეცდებიან პერიოდულად ვითარების დესტაბილიზაციას სხვადასხვა მოტივით. Როგორ ფიქრობთ? ვინც დესტაბილიზაცია შეეცდება, ის აგებს პასუხს კანონის შესაბამისად. არც ძალიან მკაცრად, არც ძალიან რბილად, არც ლიბერალურად, არც კონსერვატულად. ჩვეულებრივად კანონი, როგორც მოითხოვს, ისე აგებენ პასუხს და ამას, მე მგონი, თვითონაც ნელ-ნელა ეგუებიან. დიახ, მან კი არა, გაცილებით დიდმა დიქტატორებმა მოიხადეს სასჯელი. აი, მილოშევიჩი ვახცენეცელაღა და მილოშევიჩი არის ერთ-ერთი ასეთი მაგალითი. უამრავი ადამიანი არის, რომელსაც არ ეგონა, რომ სასჯელი შეეხებოდა, მაგრამ დიახ, ისინი აგებენ პასუხს. სააკაშვილისგან, მისი მომხრეებისგან ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია, რომ მინიმუმ 30 წელი ისინი იქნებოდნენ ხელისუფლებაში და ზუსტად ამიტომ ჩადიოდნენ ასე უკონტროლოდ ამდენ დანაშაულს. ეგონათ, რომ მათ ვერავინ ვერ მოერეოდა, მაგრამ ქართულმა ხალხმა მათ მიუჩინა თავისი ადგილი და ეს ადგილი არის ზოგის, ვინც დანაშაული ჩაიდინა ციხეში, ზოგის ისტორიული პროცესების და პოლიტიკური პროცესების მიღმა. და შემთხვევითი არ იყო არც ის ფაქტი, რომ სააკაშვილის რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო, მთავარი წამებელი მეგის ქარდავა და თვითონ ამ რეჟიმის შემქმნელი მიხეილ სააკაშვილი ერთმანეთისგან სულ რაღაც 2 კვირის დაშორებით აღმოჩნდნენ ქართული მართლმსაჯულების ხელში და ქართულ სასჯელო ასრულების სისტემაში და ორივეც მოუწევს იქ მოხდა ამ სასჯელების, რომლებიც მათ მიესაჯათ. სხვათა შორის სააკაშვილი და მეგისი ვახსენე და სააკაშვილს უყვართ ხოლმე თავისი დანაშაულის სხვაზე გადაბრალება. ერთ-ერთი ასეთი იყო, როდესაც მან თქვა, რომ ბანო მერაბიშვილის ბრალი იყო 7 ნოემბერი, ადრე მან თქვა, რომ საერთოდ არ იცნობდა მეგის ქარდავას და თურმე რეები ხდებოდა საქართველოს ციხეებში და არათუ იცნობდა მეგის ქარდავას, არამედ მეგის ქარდავა მას ორჯერ ყავს დაჯილდოებული, ერთხელ ღირსების ორდენით და მეორედ ვახტანგ გორგასლის
მეორე ხარისხის ორდენი და ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის ორდენი ეძლევა იმ გმირებს, რომლებმაც განსაკუთრებული სიმამაცე გამოირჩინეს ომის პერიოდში და კარგად ვიცით, რომ ეგ ის ქარდავას არც ერთი დღე არ გაუტარებია სამშობლოსთვის ბრძოლაში და მე ვიყავი სახალხო დამცველი, რომელიც ყველა მოხსენებაში ვახსენებდი ამ გვარსა და სახელს, როგორც მთავარ მწამებელს და ძალიან კარგად იცოდა მიხეილ სააკაშვილმა. და გუშინ წინ პროცესზე მან გამოაცხადა, რომ საერთოდ არ იცოდა 7 ნოემბერი რა ხდებოდა, მან ეს შემთხვევით ტელევიზორში მოკრა თვალი და ამ ყველაფერში დამნაშავე არის თურმე ვანო მერაბიშვილი. დიახ, ვანო მერაბიშვილი არც დამნაშავე, მაგრამ ვანო მერაბიშვილს არანაირი უფლება არ ჰქონდა, რომ გამოეყვანა ჯარი, ამის უფლება ჰქონდა მხოლოდ მთავარსარდალს და მიხეილ სააკაშვილის ბრძანების გარეშე ჯარის გამოყვანა მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ ვერ მოხდებოდა. ხას უსვამ, თავდაცვის სამინისტროს ძალების გამოყვანა მოხდა მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ, რისი უფლებაც არ აქვს, არ აქვს არც პრემიერ-მინისტრს მათ შორის. გარდა მთავარსარდალისა, კი ბატონო. მშვიდობიანი მოქალაქეების დიახ, მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ იყო გამოყვანილი საშელასრულების სპეცრადი, რომლის გამოყვანის უფლება ასევე არავის არ აქვს. და როდესაც მიხეილ სააკაშვილი იყო მოსული ჩემთან, ჩემს კაბინეტში, სახალხო დამცველის კაბინეტში და იქ ლაპარაკობდით ამ თემებზე, მე უთხარი, რომ რა უფლებით გამოიყენეთ საშელასრულების სპეცრადი, თქვენ ამის უფლება არ ქონდათ. მან თქვა, რომ იძულებული გავხდით, იმიტომ რომ ჩვენ არ ყოფნი და ძალები. არანაირი ძალები საჭიროება არ იყო, იმიტომ რომ მართლმშვიდობიანი მომიტინგეები იყვნენ და იქ საერთოდ არ არსებობდა ძალის გამოყენების აუცილებლობა. მაგრამ მან მთავარი ამ შემთხვევაში ის არის, რომ მან პირველპირში თქვა, რომ იძულებული გავხდით გამოგვეყვანა საშელასრულების სპეცრაზმები მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ. და ესეც არის ერთგვარი აღიარება მისი მხრიდან, რომ პირადად მისი დაგეგმილი და მასთან იყო ის, რაც მოხდა და მასთან იყო შეთანხმებული ყველაფერი, რაც ხდებოდა. დიდი მადლობა ბატონ სოზარ, ქართული ოცნების წევრი სოზარ სუბარი იყო ჩვენი სტუმარი და პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს. მადლობა და განვაგრძობთ გამოშვებას შეხვედრით გენდერული ზალუდობის წინააღმდეგ 16-დღიანი კამპანიის ფარგლებში. მორიგი შეხვედრა გაიმართა საქართველოს საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების დიპლომატიური კორპუსისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა სექსუალური ზალუდობის მსხვერპლებისათვის მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის გაუმჯობესებაზე იმშელეს. მონაწილებმა ეროვნული კანონმდებლობის, სტამბოლის კონვენციასა და სხვადასხვა საერთაშორისო სტანდარტებთან ჰარმონიზაციაზე, ასევე ქალთა მიმართ სექსუალური ზალადობის პრევენციის საუკეთესო პრაქტიკის გაზიარების აუცილებლობაზე ისაუბრეს. 2017 წლის ქალთა მიმართ ზალადობის ეროვნული კვლევის თანახმად, ქალების 9% სექსუალური ზალადობა ბავშვობაში გამოუცდია, თუმცა შეტყობინების მაჩვენებელი კვლავაც დაბალია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და საკვანძოდ აუცილებელი საკითხი არის ქალთა მიმართ ზალადობის წინააღმდეგ ბრძოლა. ჩვენ არაერთი მნიშვნელოვანი ცვლილება განვახორციელეთ, მათ შორის სექსუალურ შევიწროებასთან დაკავშირებით ელექტრონული სამაჯურები, რომელიც მოძალადისგან იცავს მსხვერპლს და ბევრი სხვა. ასევე მზად ვართ, რომ გავაგრძელოთ მუშაობა სტამბოლის კონვენციით გათვალისწინებული სხვა მუხლების შესაბამისობაში მოყვანაზე და რა თქმა უნდა მჭიდროდ თანამშრომლობთ როგორც გაეროს სხვადასხვა ორგანიზაციებთან, ასევე ადგილობრივ არასამთავრობო organizatsiebtan. Უმნიშვნელოვანესი შეხვედრა, რომლის მიზანიცაა ქალებსა და ბავშვებზე სექსუალური ზალადობისა და გაუპატიურების შესახებ ცნობიერების ამახლება საქართველოში. ყველამ ვიცით, რომ ეს ასევე მსოფლიოს მასშტაბით სერიოზული პრობლემა და ადამიანის უფლებების მძიმე დარღვევაა. შეხვედრის მიზანია საერთაშორისო სტანდარტებთან ქართული კანონმდებლობის ჰარმონიზაცია, რათა ზალადობის მსხვერპლთ გაუმჯობესდეთ სამართლის მიღწევა. გაიზარდოს მსხვერპლთა მიმართ მხარდაჭერა, ვიბრძოლოთ, რათა შემდგომში მოხდეს ასეთი დანაშაულების პრევენცია. მნიშვნელოვანია პოლიტიკური ნება ადამიანის უფლებების ასეთი დარღვევების აღმოსაფხვრელად. გლობალური ანგარიშების მიხედვით ყოველი მეათე ქალი არის სექსუალური ძალადობის მსხვერპლი და ასეთივე ციფრები არის საქართველოშიც. თუმცა რეალურად, როდესაც ჩვენ გადავხედავთ რამდენი შეტყობინება ან რამდენი საჩივარი აქვს სამართალდამცავ ორგანოებს სექსუალური ძალადობის შესახებ მიღებული, დავინახავთ, რომ ეს არის სულ 33. ამიტომ ჩვენ ერთობლივი თანამშრომლობით ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ პირველ რიგში ცნობიერება გავზარდოთ ამ საკითხზე. ქალებმა იცოდნენ რა ინსტრუმენტები და მექანიზმები არსებობს ამისთვის, არ ეშინოდეთ მათი გამოყენება და მომხდარზე საკუთარ თავს არ ადანაშაულებდნენ.
საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრმა და უგნეთის ადამიანური რესურსების მინისტრს შორის შეხვედრა გაიმართა. შეხვედრისა საუბარი შეხო კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მიმართულებით, საქართველოსა და უნგრეთ შორის გამოცდილების გაზიარებასა და თანამშრომლობას. მინისტრებმა სამომავლო გეგმები და თანამშრომლობის გზები განიხილეს. Ამასთან გაიმართა მსჯელობა იმაზე, თუ როგორ უნდა შეძლონ ქართველმა და უნგრელმა ერებმა გლობალიზაციის შეუქცევადი პროცესის ფონზე ეროვნული და კულტურული იდენტობის შენარჩუნება. Guaxos ta qoltvis gvemaxsovreba amosavlet evropeli khalkhebis mkhardaqera da im kveqnebis mkhardaqera romlebsats qolaze kargad esmit chveni problemebi da is gamotsovebi romlesats sheizleba kartveli khalkhi evropul gzaze atsqdebodes shevtankhvit rom chven gavagrzelebt tanamshromlobas kulturis sportisa da akhalgazdobis mimartulebebits da dges didi pativi iqo chventvis rom batoni ministristvis gadagvetsa sertifikati romlitats damtqitsda sakartveloshi mikhail zichis kulturuli Ეს იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისათვის. ქრონიკა 5 საათზე დასრულებულია. Ჩვენ პირდაპირ ეთერში ზუსტად 19 საათზე დაუბრუნდებით. Მე სწორედ ამ დრომდე გემშვიდობებით დროებით.